მეგობრებო, მე ვარ ლუციფერი, მოკლედ დაგემართლებთ კვლავ მორიგი ვიდეოთი და მოკლედ დღეს ისევ და ისევ დამაჩერებელი ჩემმა გამომწერმა. მოკლედ წინა ვიდეო გადავიღეთ თასებზე, უნდა ავიდე 40k თასზე. ხო და მოკლედ ამას მერე გავაგრძელებთ, მაგამდე კი ჩვენი გამომწერის ჩელენჯი შევასრულოთ. მოკლედ მოდი პირდაპირ ვიდეოს გადავალ, უფრო სწორად ჩელენჯზე, ცოტა არეულად ვლაპარაკობ, ამისთვის ბოდიშს გიხდით. მოკლედ ჩელენჯი რაში მდგომარეობს რა. ხო, მორტისით სოლო შოუდაუნში 5 კილი უნდა გააკეთო და სამი შანსი გექნებაო რა. კაი, მოკლედ არაა პრობლემა. და რა ვიცი, ხო. ცოტა რა ძნელი ჩელენჯია, ცოტა რა ეხა. ხო, მოკლედ ძნელი ჩელენჯია, ნახოთ რა მაპია, კაი იყოს. და მოკლედ ხო, როგორც გვითხრა, 5 კილი უნდა გავაკეთოთ და გვექნება სამი შანსი, მოკლედ დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარისხი ლაკი. ეხლა კი ჩვენ კიდე შევარდით. ეგ არის ძმებო, განმავედით. პროსტო არ ვიცი როგორ უნდა გავაკეთო. ეხლა მე შევეცდები რომ ისა ვისო, რა ქვია. სუპერი. არ იყო ორი ყუთი იყო, ორი ყუთი რო გამიტეხა ძალიან კაი იქნებოდა, მაგრამ მინდა გაცდის ვაიმე. აი. აუ, ძალიან ძნელია ხუთი კილი რა, უნდა გავაკეთო ბიჭო. ვაიმე, რა უქნა. არა ძმა, უკვე ხუთი ბრაულერია დარჩენილი, მე რა უნდა გავაკეთო ძმა. აუ, გამანები აქეთ არ წამოხვი. აუ, ეჭველი გაჯით წამოვა, ვერ წამი. არა, ეს ჩემ არ შევასრულებ მე. არა ბიჭო, რანაირად დამასწრო წესით მე უნდა დავსწრებულიყავი ძმა. კაი, მოკლედ თასი არ ქონდა, კაი, არა უშავს, ოთხზე გავიდით, პლუს ოთხი თასი. აი, მოკლედ გადავინაცვლოთ ჩემი მეჩი. მოკლედ განმავედით მეჩში, ეხა შევეცდები რომ მე ფავორ ქუები ავიღო. და არავინ არ შემშლის ხელს. აუ, ეს ტყვიებს იზიდავს ცოტა, აუ. აუ, რა უნდა ეხა ამას? კაი, მოდი ავიღებ ამას და ამას გავურაშავ, იმიტომ რომ ხო, შუა მეჩში ვიდეო გამეთიშა. რა ვიცი, ერთი კილი გავაკეთე რა. ის მოვკალი, აუ არ ჩანს აქ, მაგრამ რა ვიცი თავი დამოვა, ისაც ვინც მესროდა რა, ტვინი რო წაიღე, ფავორ ქუბსაც რომ მახევდა, აი მოვკალი, კაროჩე, ერთი კილი გავაკეთე, მაგრამ ხო რა, არ ვიცი, სრულად ვერ შევასრულე რა და ასე ბოლო შანსში დამრჩა რა, კაროჩე და ხო ძალიან ძნელი ჩელენჯი, არ ვიცი როგორ შევასრულო, მოკლედ გადავიდეთ მეჩში და რა ვიცი, არა მგონია შევასრულო ეს ჩელენჯი. იმიტომ რომ მართლა ძალიან ძნელია. კაი, მოდი ესე გავაკეთოთ, ანუ მეორე მეჩში გავაკეთე ერთი კილი, ერთი კილი უკვე მაქვს, დამრჩა ოთხი კილი რა. ანუ ერთ მეჩში არ გვჭირდება ეხ ხუთი კილი, იმიტომ რომ რა ვიცი, ანაირად უნდა გავაკეთო 100 როგორ. აი, ეგ კიდევ ერთი მორტისია, მე მგონი მარტო მე ვიყავი გიჟი და მარტო მე მქონდა მორტისი აღებული სოლო შოუდაუნზე. აი ხა მე მაშ შევეცადო რომ სუპერია გამშენერი. ვა, რა დავტროლე, ლოლ, მაგრამ რა აზრი აქვს? აი, დედა მიშველე ეხლა.. აი კიტი კემპერობს იმ ბუჩქებში, ნამდვილად კიდე რა ვიცი, კაროჩ, ხო, მაგალითად დღესაც ეს ხო ანუ შეუძლებელი ჩელენჯი მომცა, ნუ რავი, პროფესიონალს უნდა მიცე ხოლმე ეგეთი. აი, რა ვიცი, 100 1008. აი მაგას უნდა მიცე ხოლმე ეგ ჩელენჯი რა, შორტებზე რო გვხდება. კილებს რო ვაკეთებ გიჟივით ხოლმე რა. სახელები დამავიწყდა ახლა, მაგრამ აი მაგალითად დღესაც ხო იმენა მაგალითად დღეს ვიდეო დღეს კიდევ რამოდენიმე ვიდეოს ან კიდე ერთ ვიდეოს ვაპირებ რო დავდო. მაგალითად შეუძლებელი ჩელენჯი ვერ შევძელი სამწუხაროდ. არა, ერთი კილი გავაკეთე, კაი მოკლედ. ნუ ერთ კილი რას წყვეტს არ ვიცი. მაგრამ მოკლედ, ხო, ეს იყო და ეს მოკლედ ეხლა მე კიდე დაგემშვიდობებით და მოკლედ შევხვდებით მომავალ ვიდეოში..